მშვიდობისა საქართველო. მშვიდობისა. ნატურალური პროდუქტი, რომელიც აჯანსაღებს ადამიანს, მატებს მას ენერგიას და სილამაზეს. ფუტკრის დაუღალავი შრომის შედეგად მიღებული თაფლი და ყველაზე ძვირფასი ნედლეულისგან დამზადებული უნიკალური პროდუქტი, რომელიც აუმჯობესებს ნივთიერებათა ცვლას, ეხმარება ადამიანს გადაღლილობის მოხსნაში და აძლიერებს იმუნიტეტს. საერთაშორისო კომპანია ტენტორიუმი თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებით დამზადებულ 100-ზე მეტი დასახელების პროდუქტს მომხმარებელს საქართველოშიც სთავაზობს. მათ შესახებ დაწვრილებით დღეს სტუდიაში კომპანია ტენტორიუმის PR მენეჯერი ეკა ფოცხვერია და ტენტორიუმის თბილისის სერვის ცენტრის ექიმ კონსულტანტი ნონა ხარბედი ისაუბრებენ. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ესე ადრიანად გვეწვეთ სტუდიაში. და რაც თავარია მოიტანეთ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის და მაყურებლისთვის ეს საილუსტრაციო მასალა. მოდით აგვიხსენით ახლა რა წამოიღეთ ჯერ თან, რა არის, რაღაც დრაჟებია აშკარად, ხო? რისთვის ყველას რაღაც თავი დანიშნულება აქვს, ხო? მოდით ცოტა პრაქტიკულად დავიწყოთ ჯერ. მაგალითად რა არის ეს ყვითელი, ქარვისფერი? ქარვისფერი ეს არის საერთოდ ისე მოკლედ გეტყვით, რომ კომპანია ტენტორიუმი ეს არის კომპანია, რომელიც აწარმოებს ფუტკრის ყველა ცნობილ პროდუქტს. ეს ქარვისფერი არის ყვავილის მტვერი, რომელსაც დამატებული აქვს ფუტკრის ფარვანას ექსტრაქტი. ფუტკრის ფარვანა ეს არის მწერი, რომელიც პარაზიტია, სკის, მაგრამ ჩვენმა კომპანიამ ისიც ადამიანის სასარგებლოდ გამოიყენა. მას აქვს განსაკუთრებული მეტაბოლიზმი, გამოიმუშავებს ფერმენტ ცერაზას, რომელსაც აქვს უნარი ცვილი და ცვილის მსგავსი ნივთიერებები დაშალოს. ცნობისთვის ათეროსკლეროზული ფოლაკები შედგება ცვილის მსგავსი ნივთიერებისაგან. ამიტომ ეს ეხმარება მათ დაშლაში, აწესრიგებს ქოლესტერინის დონეს, ლიპიდურ ცვლას და თან კიდევ გამოიყენება ფილტვების დაავადების დროს, განსაკუთრებით ტუბერკულოზის დროს, იმიტომ რომ თვითონ ტუბერკულოზის გამომწვევ მიკობაქტერიას აქვს გარსი, რომელიც აგრეთვე შედგება ცვილის მსგავსი ნივთიერებისაგან. ისე შეგაწყვეტინებთ, ეს მარჯნისფერი დრაჟები მოგაგონებთ ქალებს ბისერებს. მაგრამ სურნელი აქვს რაღაცა არაჩვეულებრივი, თითქოს ცაცხვის და რაღაცა ისეთი უცნაური ძალიან სასიამოვნო ყვავილების სუნი დაკრავს და რაც თავია გამოკვეთილად თაფლის სურნელი. მე ხა ერთი სული მაქვს ეს გავსინჯო. ეს ფარმაცევტული დანიშნულებისთვის არის თუ შემიძლია ხა მაგალითად პირდაპირ ექიმის თანდასწრებით წინასწარი დანიშნულების გარეშე? კი ბატონო. ეს ფარმაცევტული პრეპარატია, საკვები დანამატი თუ რაიმე სხვა? ეს არის ფუტკრის პროდუქტი. ეს არ არის არც ბიოლოგიურად აქტიურად დანამატი, ანუბადი, არც ფარპრეპარატი. ეს არის აბსოლუტურად ნატურალური პროდუქტი, საკვები პროდუქტი, მკვეთრად გამოხატული გამოჯანსაღებელი ეფექტით. შეიძლება ყველა ამ პროდუქტის მიღება ექიმის დანიშნულების გარეშე, ვთქვა და თუ შეიძლება რომ მას ჰქონდეს რაიმე უკუჩვენება. ერთადერთი უკუჩვენება, რაც ჩვენს პროდუქციას გააჩნია, ეს არის თაფლის აუტანლობა. საერთოდ საზოგადოებაში საკმაოდ იშვიათი საზოგადოებაში გავრცელებული აზრი, რომ თაფლი თითქოს ალერგიული პროდუქტია, მაგრამ თაფლი არ არის ალერგიული, თაფლი არის ძალიან სასარგებლო პროდუქტი და მოსახლეობის მხოლოდ 2%-ს აღენიშნება ფუტკრის პროდუქტების აუტანლობა. ასე რომ, თუ არ გაქვთ თაფლის აუტანლობა, ჩვენი პროდუქცია ძალიან სასარგებლოა. ეს პროდუქცია შექმნილი არის მთლიანად, ანუ მეფუტკრეობაზე დაფუძნებით. კომპანია ტენტორიუმი უკვე 25 წელზე მეტია წარმოდგენილი არის ბაზარზე და მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის გავრცელებული. ძირითადად რითი არის დაკავებული? ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მეფუტკრეობა და აქედან წარმოებული პროდუქცია თუ რაიმე სხვა განხრებიც აქვს? კომპანია ტენტორიუმი არის მსოფლიო ბრენდი, ახსენეთ კიდეც 25 წელი არის ბაზარზე, აქვს 1000-ზე მეტი სერვის ცენტრი და საერთოდ არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კვებითი სამრეწველო ჰოლდინგი, რომელიც ფუტკრის ყველა პროდუქტს აწარმოებს ქარხნული წესით. აქედან გამომდინარე, რომ ქარხნული წესით შემდეგ მნიშვნელოვანია თუ როგორ აწარმოებს, ჯერ არის ნაკრძალში, სადაც ხდება ნედლეულის წარმოება, ამის შემდეგ უკვე ხდება პროდუქციას, როდესაც ხდება ეს ნაკრძალი, ანუ მსოფლიოს რომელ რეგიონში? ეს არის ურალში ხდება ამის წარმოება, გერმანელების მიერ არის ქარხანა იქ აშენებული და სადაც ანუ მთავარი ნიშა რაც არის კომპანია ტენტორიუმის, სრული დაცვით ხდება ამ პროდუქტების. ეს პატარა კაჟის კენჭები შენ გაქვს თაფლის მიმართ როგორ გაქვს? მე თაფლის მიმართ ძალიან ისე კარგად და ხანი მაშინ მე ვილაპარაკებ. შენ კი უბრალოდ პირველად ემოცია და გემომინდა რომ შეაფასო. ცხილიაკლია, თორე აი კანფეტია. მართლა? რისთვის არის კარგია ეს ამ შემთხვევაში? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი ჩვენი პროდუქტი, ეს არის სადედერზე დრაჟირებული, სულ თანამედროვე ახალი ტექნოლოგიის ყველაზე ძვირფასია. ეს არის მთელი დღე ენერგია
ახალგაზრდობა, სიცოცხლის გახანგრძლივება და საერთოდ სადედერძე ეს უნიკალური პროდუქტია. ეს არის ყველაზე დიეტური პროდუქტი, რასაც ფუტკარი აწარმოებს, იმიტომ რომ ცილების, ნახშირწყლების და ცხიმების შეხამება ზუსტად ისეთია, როგორც ჩვენს ორგანიზმს ჭირდება. სადედერძე ეს არის ახალგაზრდობის და სიცოცხლის ელექსირი. ჩვენ კიდევ მოვყვებით ამ პროდუქტებზე, მაგრამ მე ვხედავ ის კასრის ფორმის ქილას, რომელიც თან წამოიღეთ, ეს არის თაფლი. მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი თაფლი, რასაც თქვა გლეხი ან ჩვეულებრივი მეფუტკრე მოიპოვებს. რა არის, რა კომპლექტია წარმოდგენილი? ეს არის თაფლის კომპოზიცია, ანუ არის თაფლი სადედერძით. სადედერძე არის მალფუჭებადი პროდუქტი, ის 2 საათის შემდეგ ჰაერთან ურთიერთქმედებისას იშლება, კარგავს თავის სამკურნალო თვისებებს, ხოლო ერთადერთი ბუნებრივი კონსერვანტი, რომელიც ინარჩუნებს 1 წლის განმავლობაში, ეს არის თაფლი. აი თაფლში არის სადედერძე. ეს არის ძალიან სასარგებლო პროდუქტი. მისი ყოველდღიური დოზა მოზრდილი ადამიანისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ 1 ჩაის კოზი. 1 ჩაის კოზი სრულიად საკმარისია, რომ ადამიანმა მთელი დღის განმავლობაში აღიდგინოს და შეივსოს ის ვიტამინო-მინერალური დეფიციტი, რომელიც ჩვენს ორგანიზმს მუდმივად გააჩნია. რაღაც დანამატები იგრძნობა, სხვა შორის ძალიან სქელი თაფლისთვის დამახასიათებელი კონსისტენცია, ძალიან სასიამოვნო ქარვის ფერი და თურმე როგორი სასარგებლო. ალბათ ბავშვებისთვისაც. ბავშვებისთვისაც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ფსიქომოტორულ განვითარებაზე მოქმედებს ბავშვების, ძალიან გემრიელია, ბავშვების სიამოვნებით მიირთმევენ და რაც მთავარია ძალიან სასარგებლო. ბავშვებისთვის თქვენ გაქვთ ასევე რაღაც მოვლის სერიაც, ხო? თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ, საერთოდ კანზე, თმაზე, ვისაც უნდა ზრუნვა და თანაც უყვარს ნატურალური პროდუქტი და თანაც თურმე ურალიდან ჩამოტანილი თაფლი და იქ დამზადებული რაღაცა უნიკალური ტექნოლოგიებზე დაყრდნობით, მოდით აგვიხსენით, ეხა ზაფხულია, სულ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს უფრო მეტად მიხედოს საკუთარ გარეგნობას და საკუთარ ჯანმრთელობას. კანს, თმას და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენი კომპანია მხოლოდ დრაჟეებს არ აწარმოებს, აგრეთვე აწარმოებს კოსმეტიკურ ხაზს, ეს ქალბატონებისთვის სპეციალური გვაქვს მამაკაცების სერია და გვაქვს საბავშვო ხაზი. საბავშვო ხაზი იმით არის აღსანიშნავი, რომ შეიცავს ნატურალურ პროდუქტს, თან აქვს გავლილი ძალიან მკაცრი კონტროლი. ანუ ის არის აბსოლუტურად უსაფრთხო. საერთოდ მთავარია არა მარტო ვთქვათ მოუაროთ ბავშვს, არამედ ეს მოვლის საშუალება იყოს სრულიად უსაფრთხო. რა სახის კონტროლს გადის ეს პროდუქცია? სად მოწმდება, როგორ მოწმდება? თვითონ კომპანიას აქვს თავისი ლაბორატორია ფედერალი, რომელიც ძალიან მკაცრად აკონტროლებს. ჯერ ნედლეული გადის 3 საფეხურიან შემოწმებას, შემდეგ უკვე მზა პროდუქტი გადის ლაბორატორიულ შემოწმებას უნებლობაზე და 5-6 წლიან კლინიკურ აპრობაციას. მხოლოდ ამის შემდეგ ეშვება მასიურ გამოშვებაში და საზოგადოებაში გადის. ეკა ფუტკრის სახლი, სადაც ტენტორიუმის მთელი პროდუქციაა წარმოდგენილი, მდებარეობს თბილისში მელიქიშვილის გამზირზე 6 ნომერში. რამდენი ხანია რაც გაიხსნა? საქართველოში წარმოდგენილია 3 წელი ტენტორიუმი, გაიხსნა იყო მანამდე მელიქიშვილის 6 ნომერში მდებარეობს და წარმომადგენლობა არის გუდულში, დიღმის გუდულშიც ასე. აი ქართველი მომხმარებლებიდან რა რომელი პროდუქტით უფრო ინტერესდებიან, რას უფრო ეტანებიან, რა უფრო აინტერესებთ? მოგეხსენებთ 150-ზე მეტი პროდუქტია ტენტორიუმის. თითქმის ესე ვერ გამოყოფდი, მაგრამ არის ენერგიისთვის, რომელიც მოგეხსენებათ ქრონიკული დაღლილობების სინდრომი, ისეთია გადაღლილი, რიტმი არის ცხოვრების. ამიტომ გამოყოფდი არის ტენტორიუმ პლუს და აპისპირა ჩვენთან პროდუქტები, რომლითაც გაყიდვების ლიდერია ტენტორიუმ პლუსი. მაგალითად დილის 5-ის ნახევრიდან თუ სამსახურში ხარ? დიახ, ამისთვის კიდე სხვათა შორის ჩვენი პროდუქცია არა მარტო ფუტკრის პროდუქტებს შეიცავს, არამედ ფიტოდანამატებს. აი ტენტორიუმ პლუსი ეს ძალიან კარგია. ეს არის აპისპირა, ყვავილის მტვერთან და თაფთან და ცვილთან ერთად დამატებული აქვს სპირულინა. სპირულინა საერთოდ ეს არის უნიკალური წყალმცენარე, ერთუჯრედიანი. მსოფლიო ბაზარზე წელიწადის განმავლობაში 3000 ტონა იყიდება სპირულინასი, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლოა. 1 გრამ სპირულინაში არის იმდენივე მიკროელემენტი, ვიტამინი და სასარგებლო ნივთიერება, რამდენიც 1 კილოგრამ ბოსტნეულში. აი წარმოიდგინეთ, 1 გრამში სპირულინა არის გაყიდვების ლიდერი ნატურალურ პროდუქტებში და საერთოდ ჯანდაცვის ორგანიზაციის მოწოდებით სპირულინა აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის რაღაც დეფიციტურ მინერალებსაც შეიცავს, ხო? მე რა გამოვიკითხე. დეფიციტურ მინერალებსაც შეიცავს, თან ყვავილის მტვერთან ერთად აქ უკვე მოქმედებს სინერგიზმის ეფექტი, როცა ერთ თვისებას დამატებული მეორე თვისება არის 2 თვისებაზე მეტი. ანუ ეს არის ძალიან სასარგებლო
რას გვაძლევს ჩვენ ერთი ჩაის ყოფზე აპისპირა. ეს არის დღიური ნორმა. ეს არის ყოველდღიური ჩვენი მოთხოვნილების სრულიად შევსება, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი რაფინირებული საკვები, არანორმალური რიტმი, ფსიქოემოციური დატვირთვა, ცუდად დაბალანსებული ფიზიკური უმოძრაობა, ეს ყველაფერი იწვევს ორგანიზმის გამოფიტვას. ქრონიკური დაღილობის სინდრომი ეს გახდა არა მარტო მოდური, არამედ სამწუხაროდ ძალიან გავრცელებული და ძალიან პრობლემური. ისე როგორ ჭარბი წონა და მისი კორექცია და რაც მთავარია დიეტების პერიოდში, ყველა ესეთი პროფესიონალი დიეტოლოგი ნიშნავს ვიტამინების ნაკრებს. აი თუ არის თქვენ სერიაში მაგალითად რამე წარმოდგენილი, რომელიც შეავსებს ასე დროს რაღაცა სხვა ქიმიურ ვიტამინების კრებულებს. ჩვენი ნებისმიერი დრაჟე ეს არის ვიტამინო-მინერალური კომპლექსი. მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვეულებრივ ვიტამინურ ნაკრებში, სინთეზურ ვიტამინურ ნაკრებში 15 მაქსიმუმ 20 კომპონენტი შეიძლება გააერთიანოთ. მარტო ყვავილის მტვერი შეიცავს 300-ზე მეტ სასარგებლო ნივთიერებას. შეიცავს ყველა არსებულ ვიტამინს. განსაკუთრებით წარმოდგენილია ბეჯგუფის ვიტამინები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზმისთვის და მინდა გითხრათ კიდევ ასეთი ინფორმაცია, რომ ადამიანის ორგანიზმს ჭირდება C ვიტამინის 50 იზომერი. ყვავილის მტვერში 50-ვეა. ადამიანის ლაბორატორია ვერ ქმნის იმას, რასაც ფუტკარი ქმნის. ფუტკარი ეს არის საოცარი ბიოქიმიური ლაბორატორია, რომელიც საოცრებებს ახდენს. ისაც გიყვართ ნატურალური პროდუქტები, ვინც ანიჭებთ უპირატესობას მკურნალობის დროს სწორედ ნატურალურ მედიკამენტებს. ამ შემთხვევაში შეგახსენებთ, რომ მედიკამენტებთან არ აქვს საქმე და მაინც თაფლის სახლში მზად არის მოგემსახუროთ ექიმი კონსულტანტი ნონა ხარბედია, რომელიც დღეს დილიდან რჩევებს ჩვენს გადაცემაშიც იძლეოდა კომპანია ტენტორიუმის PR მენეჯერთან ეკა ფოცხვერიასთან ერთად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე იმედი მაქვს, სწორ არჩევანს გააკეთებს ჩვენი მაყურებელი თაფლის პროდუქტებთან დაკავშირებით. ეს კი უკვე მელიქიშვილის 6 ნომერში შეგიძლიათ ყველას ასე გუდუში და კიდევ სრულ ინფორმაციას ტენტორიუმ ჯიზე საიტზე შევბრძანენ და მიიღონ ინფორმაცია. შენ კი ვასკა, ეხლა სანამ რეკლამაზე გავალთ, ამას აგირებ და განაცალკევებ. არა, ჯერ არ გინდა, სხვანაირად მინდა, რომ ეხლა ეს რაღაცები არა კონკრეტულად, არამედ ნორმალური ადამიანისავით მივირთო. გადაცემაში რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემებით დაგიბრუნდებით. დარჩი ჩვენს არხზე.